Tragikuli shemtkhova Turkatchi, kveqnis dasavlet natsilshi mdebare Magharoshi momxtari afetkebis shedegat 201 adamiani daiguba. Asobit magharoeli ki amdromde nangrevebshi rcheba. Incidenti Manisas provintsiashi mdebare khalak Somastan akhlos moxta. Turkatis energetikis ministris ganzkhadebit afetkebis mizezi mokle chartva gaxda. Im droistvis magharoshi 787 adamiani imqopeboda. Turkatis magharoebshi avaria khshiri movlena qvelaze tragikuli shemtkhova 1992 tsels moxta. Mashina აფეთქებას 263 მაღაროელი ემსხვერპლა. Авария ქალაქ Сомастан მდებარე მაღაროში 2 კილომეტრის სიღრმეში მოხდა. Მოკლე ჩართვის გამო ტრანსფორმატორი აფეთქდა, რის შემდეგაც ცეცხლი გაჩნდა. მაღაროს ნაწილი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა, რამაც ლიფტების პარალიზება გამოიწვია. ინციდენტის დროს მაღაროში 787 ადამიანი იმყოფებოდა. ტრაგიკულ შემთხვევას უნებელი მხოლოდ რამდენიმე გადაურჩა. დაახლოებით 80 მაღაროელი სხვადასხვა სიმძიმის დაზიანებით საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაღუპულთა რიცხვი ბოლო მონაცემებით 201 აღწევს. დანარჩენები კი ამ დრომდე მიწის ქვეშ არიან ბლოკირებული. მაღაროსა და საავადმყოფოებთან ასობით ადამიანია შეკრებილი. ისინი ოჯახის წევრებისა და ახლობლების მდგომარეობის შესახებ ინფორმაციის მოპოვებას ცდილობენ. ჩვენ ჯერ კიდევ ველოდებით ამბის გაგებას. მაღაროში ჩემი 200-ავი იმყოფებოდა. აქ დიდი ხანია ვდგავართ, მაგრამ პასუხს არავინ გვეუბნება. მომხდარის გამო ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ალბანეთში დაგეგმილი ვიზიტი გააუქმა და მანისას პროვინციაში გაემგზავრა. ტრაგედიასთან დაკავშირებით ქვეყანაში სამდღიანი გლოვაა გამოცხადებული. ღმერთმა აცხონოს ჩვენი დაღუპული ძმები. იმედი მაქვს, რომ დაშავებულები მალე გამოჯანმრთელდებიან. სამაშველო ოპერაცია გრძელდება. ბევრი ადამიანი გადარჩა, დანარჩენების ამოსაყვანად კი ყველაფერი კეთდება. ყველას გვჯერა, რომ მათაც გადაარჩენენ. ამ დროისათვის მაღაროში ჟანგბადს ტუმბავენ, რათა ბლოკირებული მუშები გაგუდვისგან გადაარჩინონ. ავარიის გამომწვევი მიზეზების გამოძიება პოლიციამ უკვე დაიწყო. მაღაროს მეპატრონეების განცხადებით, უსაფრთხოების ზომები მუდმივად მოწმდებოდა. საწინააღმდეგო სამტკიცებენ მაღაროელები. პროფკავშირების ლიდერები მაღაროელების ხელმძღვანელებთან არიან შეჭრულები. სასაკლაოზე გვიშვებენ, უსაფრთხოებაზე არავინ ფიქრობს. ამასთანავე კაპიკებს გვიხდიან. აქ არიან დაშავებულების და დაღუპულების და ყველაფერი ფულის გამოხდება. ჩვენ არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია. ტექნიკის უსაფრთხოებაზე არავინ ზრუნავს. თურქეთის მაღაროებში ავარია ხშირი მოვლენა. ყველაზე ტრაგიკული შემთხვევა 1992 წელს მოხდა. მაშინ აფეთქებას 263 მაღაროელი ემსხვერპლა.